Centraluri sarchevno komisiis tsarmomadgelebma dges informatsiuli khasiatis shekhvedra Iakob Gogebashvili sakhlobis Telavis sakhamtsipo universitetshi studentebtan da shezguduli shesadzleblobebis mkhone pirebtan gamartes. Seminarze is problematuri sakitkhebi ganikhiles romlebits shezguduli shesadzleblobebis mkhone pirebs archevnebis dros eknebat. Shekhvedraze tsina sarchevno protsedurebis shesakhebats isaubres rats aghnishnul pirebs archevnebshi khmis mitsemis protses gauadvilebs. Ეს გახლავთ მეოთხე რეგიონი, როდესაც ჩვენ უნივერსიტეტებში ვახორციელებთ სტუდენტების ინფორმირებას საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. Სტუდენტები შეხვედრაზე მიიღებენ ინფორმაციის ძირითადი საარჩევნო პროცედურების შესახებ, ასევე სტუდენტებს საშუალება ექნებათ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ განხორციელებული ღონისძიებების შესახებ მიიღონ ინფორმაცია. Ჯოს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა თელავის უნივერსიტეტის სტუდენტებთან. ჩვენი შეხვედრის მთავარი ორი მიზანი გახდა: ერთი, შეზღუდული შეზღუდულების არსებობრივი განხილვა და მეორე ის, რომ არჩევნებში მათ უმეტესობა პირველ ადგილს მონაწილეობს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ პროცესებში იყვნენ ჩართულნი. Სტუდენტებს ცესკას წარმომადგენლების შეხვედრა, მსგავსი ტიპის შეხვედრა პირველად გაიმართა სტუდენტებთან, რაც ჩემი აზრით ძალიან კარგია. სტუდენტები იღებენ ცოდნას იმის შესახებ, თუ როგორ რა ხდება არჩევნებზე, როგორ უნდა მისცენ ხმა.